მეგობრებო, გავამხნევთ თეონა ბაღათურია ძალიან ნერვიულობს თქვენთან შესახვედრად. მე ვფიქრობ, რომ თეონას ნამდვილად არაფერი არ აქვს სანერვიულო. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ დრო გამოძებნეთ და მოგძანდით შემოსასმენად. შევეცდები ნერვიულობა არ შემეტყოს, მაგრამ ვიცი რომ არ უნდა ვთქვა ესე დროს, მაგრამ ნერვიულობ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენს წინაშე წარდგენა და ამავდროულად ძალიან სიმბოლურია შატო მუხრანში ჩემი გამოსვლა, რადგან 3 წელი ამ კომპანიის HR-ი ვიყავი. ასე რომ ჩავთვალოთ სახლში ვარ და ძალიან კომფორტულად ვცნობ თქვენთან ერთად თავს. ცოტა ტიზერით დავიწყებ ჩემ გამოსვლას. რამდენ HR-ს აქვს საკუთრების შეგრძნება ორგანიზაციას? რამდენი HR-ისგან გამოდის თანამშრომელი კმაყოფილიან 7? რამდენი HR-ია, ვისაც სხვისმაგივრად შეუძლია წყალი შეუყენოს თავის თავს? რამდენი HR-ია გულახდილი საკუთარ თავთან, თავის თანამშრომელთან? რამდენი HR შეუძლია მენეჯმენტს უთხრას არ გეთანხმები, არა ასე ადამიანებს არ ექცევიან? რამდენი HR-ის საუბრობს და რამდენი HR-ია ჩუმად? ეს კითხვები რა თქმა უნდა მეც მეხება, ეს არ არის თქვენ და მე მომართვა, არამედ საკუთარ თავსაც ეხება. ზოგი ამ ჩემი შეხედულებების გამო მაკრიტიკებს, ზოგი პირიქით პატივს სცემს, რომ ბევრი სათქმეს ხმამაღლა ვაჟღერებ. ამ სიტუაციაშიც გადავწყვიტე არ შემეფუთ არაფერი და საკუთარ თავად დარჩენილიყავი და ვისაუბრო იმაზე, რაზეც ვფიქრობ, ვისაუბრო ღიად, მაგრამ არ შევეცადო არაფრის მტკიცებას. ბოლო პერიოდში აი ცოტა ხნის წინ პანელში ერთ-ერთმა მონაწილემაც ბრძანა, რომ გახშირდა უკვე HR-ების და იმ კომპანიებში, სადაც უდიდეს დროს ვატარებთ, ესე ვთქვათ, ჩვენი და ჩვენი კომპანიების თრევა სხვადასხვა სოციალური მედიის საშუალებებში. თქვენ როგორც თქვენგანს, მეც უმეტეს თქვენგანს, მეც ხშირად ხან ჩხლეტა მაქვს გულში, ხან უსამართლობისგანც და როდესაც ვხედავ, რომ ბევრი სამართლიანად, ბევრი უმოგწყალოდ გვანძღავენ ან გვაკრიტიკებენ, ხშირად არ მოგატყუებთ და მიფიქრია ჩემი პროფესიიდანაც წასვლა, პროფესიიდან, რომელზეც გიჟდები, პროფესია, რომელიც გულს მიჩქარებს, ისე მიყვარს და პროფესია, რომელსაც ჩემი ცხოვრების ძალიან ბევრი წელი მიუძღვენი, ვიტყოდი შევწირე კიდევაც. მიფიქრე არა იმიტომ, რომ მეშინია, უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რასაც ვხედავ ჩვენ სფეროში, ახლო მომავალში სამწუხაროდ სინათლეს ჯერჯერობით ჩვენს პროფესიაში ვერ ვხედავ. ალბათ ნაწილი თქვენგანი მაინც დამეთანხმება იმაში, რომ უმეტეს ადამიანს გვახასიათებს სხვა ადამიანებისკენ თითის გაშვერა, ხშირად გვახასიათებს სხვისთვის რაღაცის გადაბრალება. თითქოს ყოველთვის ჩვენ ვართ მართლები და იმ მანკიერებებში, რაც ხშირად ქართული ყაიდის ბიზნესებში ხდება, ყოველთვის სხვა დამნაშავეს ვეძებთ. მე ვფიქრობ, პრობლემა ყოველთვის პირველ რიგში საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ და თუ საკუთარ თავში ვერ პოულობთ, მერე უნდა სინჯოთ სხვა რაღაცაში, სხვა პირებში ვეძებოთ გამომწვევი პრობლემები. ვფიქრობ, რა მდგომარეობაშიც დღეს ქართული HR-ი არის, ამაში თითეული ჩვენგანის ნეგატიური წვლილია. ეს არ არის მხოლოდ ჩემი მოსაზრებით, მხოლოდ მენეჯმენტის ბრალი. და გეტყვით, რატო ვფიქრობთ ასე? იმიტომ, რომ უმეტესი ჩვენგანი ჩუმად ვართ. უმეტესი ჩვენგანი კომპანიაში გამტარის როლს ვასრულებთ. დავიწყე ხომ ჩემი საუბარი იქიდან, რომ რამდენი ადამიანი ვიბრძოლებთ სხვისი გულისთვის. ცოტა შემხვედრია. უმეტესმა ჩვენგანმა ვიცით როგორ მოვიქცეთ, მაგრამ ხშირად ხდება ისე, რომ საკუთარი როლი, საკუთარი თავის წინ წამოწევა გვიწევს ისე, რომ ხშირად არ ვითვალისწინებთ, რას გრძნობენ ჩვენი თანამშრომლები. რადგან ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არსებობს ფორმალური განათლება ჩვენს პროფესიაში, სამწუხაროდ ჩემი მოსაზრებით არ არსებობს სტანდარტი, თუ რას ნიშნავს კარგი HR-ი. არ არსებობს, დაბალია ძალიან ბიზნესის ეთიკა. არ არსებობს ბევრი кейსი, ბევრი შემთხვევა, სადაც განხილვადია, სხვისთვის საჩვენებელია, თუ რამდენი სიკეთის მოტანა შეუძლია კარგ HR-ს თავისი ორგანიზაციისთვის. მე ვფიქრობ, ჩვენ HR-ები ინერციით
ვიზრდებით ჩვენ სამუშაო ადგილზე. Მე ვფიქრობ, ჩვენ ვეგუებით იმ მანკიერებებს ხშირად, რაც ქართული ყაიდის ორგანიზაციებს თუ კომპანიებს ახასიათებს. ამ დროს ყავს მოთამაშები, რომლებიც არაფრით არ ჩამოვარდებიან სოფლიო დონის HR-ებს და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ იმ დროს, როდესაც შეიძლება გაერთიანებული ძალი ჩვენი კომპეტენციით, უნარებით, თვისებებით ერთად ვიყოთ და ერთ თამაშს ვთამაშობდეთ, ყველა ჩვენგანი ინდივიდუალურად ვთამაშობთ და არა გუნდურად. ადრეც მითქვამს ერთ-ერთ ჩართვაში, რომ ქართული HR-ი ქართულ ფეხბურთს მაგონებს, სადაც რამდენიმე ძალიან კარგი მოთამაშეა, მაგრამ მოედანზე ერთად კარგად ვერ თამაშობენ. ფიქრობ, ყოველდღიური რუტინა, ადგილზე პროფესიის დაუფლების საჭიროება, ხშირად არაკომპეტენტურობა, ხშირად კრიზისული სიტუაციები იმდენად შთან თქავს ადამიანს სამუშაო ადგილზე, რომ ხშირად HR-ებს გვავიწყდება ჩვენი ძირითადი ფუნქცია, ჩვენი პროფესიის, ესე ვთქვათ, არსი. და ფიქრობ, ჩვენი უმოქმედობით, ჩვენი სიჩუმით, ჩვენ ვერ ვქმნით ჩვენს პროფესიაში, ჩვენს კომპანიებში ამინს. მე ვფიქრობ, ვერ ვქმნით იმ სიტუაციას, რომ ჩვენს მენეჯმენტს გავუჩინოთ განცდა, რომ უმოქმედობისგან, ადამიანების დაუფასებლობისგან, კომპანიის იმიჯზე არ ზრუნვისგან, ისინი რეალურად კორპორატიულ კრიმინალში ჩადიან. ყოველდღიური რუტინა, როგორც ვახსენე, იმდენად შთან თქავს ადამიანებს, რომ გვავიწყდება, რომ ქართველებს აბსოლუტურად განსხვავებული კულტურა გვაქვს. ჩვენ არ ვართ კოლექტიური კულტურა, ჩვენ არ ვართ ის კულტურა, რომელიც კანონმორჩილა და უპირობოდ მიყვება დაწერილ წესებს. უმეტესად ქართულ ადამიანებს გვესაჭიროება ინდივიდუალური დაფასება, ჩვენი უნიკალური ადგილი, ესე ვთქვათ, კომპანიაში, კომპანიის მენეჯმენტის თვალში. და ხშირად გვეპარება ის დინამიტი, რაც შეიძლება ადამიანურმა რესურსმა კომპანიაში გამოიწვიოს, რომელიც უკულტურობის და არაადამიანობის დინამიტი როდის შეიძლება აფეთქდეს. ვეღარ გძნობთ კომპანიის პულსაციას ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად ვერ ვამშვიდებთ კომპანიაში რიგი პრობლემიდან გამოწვეულ ტაქიკარდიებს. მე ვფიქრობ, ჩვენვე, ჩვენი სიჩუმით უწყობთ ჩვენი პროფესიის ეტაპობრივ გარდაცვალებას. კულტურა, რომელსაც მე შევეხე და ეს ქართველებია, ეს აბსოლუტურად განსხვავებული კულტურა, რომ მე უცხოეთშიც მქონია სამუშაო კონსულტაციების გამოცდილება, სადაც HR-ს აბსოლუტურად სხვანაირი დატვირთვა აქვს, ვიდრე ქართულ რეალობაში. უცხოეთში ნაკლებია სოციალიზაცია, უცხოეთში არ ხდება შენი პირადი რაღაცების წამოწევა და საქართველოში მეტი სათუთი ურთიერთობებია საჭირო, მეტი პირადი, მეტი მართალია ინტიმური დისტანციის დაცვით, რომ არ მოხდეს პირადის და სამსახურის ადღება ერთმანეთში HR-თან ურთიერთობაში. ვიტყოდი, რომ ადამიანი პირველ რიგში მოდის სამუშაოდ ბრენჩში. ბრენდი სულიერი არსება. ჯერ თვითონ HR-ს უნდა ესმოდეს იმ ბრენდის იდენტობა, სად მუშაობს, რომ იმის მიხედვით ბრენდი რადგანაც სულიერია, აქვს როგორც ბავშვს განვითარების ეტაპები, ჩვილობა, მოზარდობა, დასრულობა და თითოეულ ასაკში როგორც ბავშვს ჭირდება განსაკუთრებული საუბარი, განსაკუთრებული მიდგომა და განსაკუთრებული ადამიანები, რომლებიც ამ ბრენდის ამღზრდელები უნდა იყვნენ. ამისად შერჩევა არასოდეს უნდა ხდებოდეს იმისთვის, რომ მალე შევარჩიოთ, იმიტომ რომ იმისთვის არ უნდა ხდებოდეს, რომ ვიღაცამ თქვას რითვერ შეარჩია ადამიანი. უნდა ხდებოდეს ისეთი ადამიანების შერჩევა, ვინც დამხვედრ ადამიანებს, უკვე არსებულ ადამიანებს კომფორტულად აგრძნობინებს თავს იქ, სადაც ახალი სისხლი შეედინება. ფიქრობ, როდესაც ბრენდს ერთი ყაიდის აღმზრდელები ყავს, ბრენდი უფრო უკომპლექსოა, ლაღია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ბრენდი ბრჭყვიალებდეს. როდესაც ბრენდი იზრდება, როცა ბრენდ თავისი ასაკის შესაბამისად ელაპარაკება, HR იქნება ის თუ სხვა პოზიციაზე მომუშავე თანამშრომელი, ბრენდთან ერთად ჩვენც ვიწყებთ, ჩვენივე თანამშრომლებთან, HR-ები ჩვენივე თანამშრომლებთან ერთად ბრჭყვიალს. მაგრამ ისევ ჩვენ HR-ები ჩუმად ვართ. ყველა რაღაცას კულუარებში ვსაუბრობთ, ყველა ვაღიარებთ, რომ რაღაცა გვიჭერს, მაგრამ მთლიანობაში ჩვენ HR-ები ვართ ჩუმად.
ალბათ ბევრ ჩვენგანს ქონია ის შემთხვევა, როდესაც სხვისკენ ვიშვერთ ხელს. ხშირად ალბათ გაგვიმართლებია თავი, რომ რა ვქნა, აზრი არ აქვს დირექტორთან საუბარს, დღეს ვერ შევალ, ცუდხა სიაცია. არ უნდა, არ აინტერესებს სხვისი აზრი, მაგრამ ხშირად არ უსვავთ ჩვენ თავს კითხვას, იქნებ ღირდეს ბრძოლა? იქნებ ღირდეს მიწოლა? იქნებ ღირდეს რომ უკეთესად წარმოვაჩინოთ და იქნებ დაუფიქრდეთ ჩვენ საკუთარ თავზე? იქნებ სუფლიორის როლში აღვიქვებით? იქნებ გამტარის როლში აღვიქვნებით? იქნებ ჩვენგან წამოსული ინფორმაცია არ არის სარწმუნო იმ ადამიანისთვის, ვინცაც რაღაცაში უნდა დავარწმუნოთ? ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანი ფიქრობდეს იმაზე, ვართ მზად ვიყოთ HR-ი, ვართ მზად ვიბრძოლოთ სხვა ადამიანებისთვის, ვართ მზად გვიყვარდეს ადამიანები, ვართ მზად იმისთვის, რომ ჩვენი თავი უკან გადავწიოთ და წინა პლანზე წამოვიყვანოთ ადამიანი. ადამიანები ხომ ჩვენი კომპანიის სახეები არიან, ისევ როგორც თითოეული ჩვენგანი HR-ი. ზუსტად ის ადამიანები არიან, ვინც ყველაზე მეტად ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც თავიანთი დროის უმეტეს ნაწილს წირავენ, ისე ვთქვათ, კომპანიებს, ორგანიზაციებს, სადაც მუშაობენ, ზუსტად ისინი უნდა იყვნენ პირველნი, ვისაც ჩვენ უნდა ზრუნავდეთ. მე ვფიქრობ, როდესაც HR-ი უმოქმედოა, როდესაც HR-ი მხოლოდ ინფორმაციას გადამცემია, გამტარია, ჩემთვის პირადად ის HR-ი უარესია. ის უფრო ცუდია, როცა მიუღებლის მიმღებლობას იწყებს. ის უფრო ცუდია, ვიდრე ის მენეჯერი, ვისაც რაღაცა არასწორ გადაწყვეტილებას, ესე ვთქვათ, აბრალებს, ან თავს იმართლებს. მნიშვნელოვანია ძალიან, რომ HR-ს ესმოდეს, რომ ქართულ, განსაკუთრებულად ქართულ კულტურაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ HR-ი იყოს ემპათიური, იყოს მიუკერძოებელი, ადამიანების მოყვარული და გემოვნებიანი. გემოვნებიანში ვგულისხმობ ოქროშუალედის დაჭერის შესაძლებლობას, რომ დააბალანსო ადამიანებთან პროფესიული და ადამიანური ურთიერთობები. ფიქრობ, არ შეიძლება ყოველთვის სხვისკენ ვიშვერდეთ, თიც აუცილებელია ჩვენ თავს დავუსვათ კითხვა, რამდენად სწორ ადგილზე ვმუშაობთ. თუ იქნებ ჩვენვე დავეხმაროთ ჩვენ პროფესიას, რომ გავაძლიეროთ ჩვენი პროფესია, ჩვენი სიტყვა გახდეს უფრო ფასეული, რადგანაც ჩვენ პროფესიაზე სამწუხაროდ ნაკლებად არის მოთხოვნა, ნაკლებად არის კვალიფიციური HR-ზე მოთხოვნა საქართველოში და ჩვენვე გავხდეთ ჩვენი პროფესიის ელჩები, ისე რომ არ გავჩუმდეთ, ვილაპარაკოთ ღიად, ვაწყენინოთ თუნდაც ცოტა ხნით ერთმანეთი, მაგრამ უკან რომ მოვიხედავთ ჩვენ თავებთან ვიყოთ მართალი, რომ ჩვენ ჩვენი პროფესიისთვის ბევრი რაღაცა თუ არა ნაბიჯი მაინც გადაგვიდგავს. მე ვფიქრობ, მაგისტრატურაზე როდესაც ვწავლობდი, დისერტაციისთვის ძალიან რთული თემა ავირჩიე. თითქმის საქართველოში შეუძლებელი იყო რაოდენობრივი კვლევის ჩატარება. ჯგუფში მყავდა 67 წლის ირლანდიელი ჯონი, რომელიც მუდმივად მამხნევებდა ხოლმე, რომ მე აუცილებლად კარგად დავწერდი დისერტაციას. მე ძალიან არ მიყვარს აკადემიური წერა, ძალიან წვალობდი. ჩემი თემის სათაური იყო HR-ის როლი კორპორატიულ სოციალურ პასუხისგებლობაში. სამწუხაროდ საქართველოში არ მომეცა კვლევის ჩატარება და ხშირად ვცვლიდით ხოლმე ჯგუფელები ერთმანეთთან ურთიერთობას და ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე, რომ come on, fight baby. მისთვის მე რა თქმა უნდა baby ვიყავი, 67 წლის იყო და ძალიან ხშირად, როდესაც რაღაცა პრობლემის წინაშე ვდგებოდი, მახსოვს, რომ ჩემ თავს აი ამ ჯონის სიტყვებს ვეუბნებოდი ხოლმე, come on, fight baby, იბრძოლე. ჩვენ არ ვიბრძვით ჩვენი პროფესიისთვის, ჩვენ მხოლოდ ერთმანეთს ვაკრიტიკებთ. ჩვენ არაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი პროფესია ფეხზე დავაყენოთ. ჩვენ გვაქვს პატარა წრეები, HR-ების წრეები, სადაც რაღაცას კულუარულად ისე ჭორაობით განვიხილავთ. განვიხილავთ, იმიტომ რომ ცუდები ვართ, რა თქმა უნდა, ფტკივა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული ექშენი, რასაც ქვია. ჩვენ არ ვდგავთ ნაბიჯებს იმისთვის, რომ ჩვენი პროფესია, რომელიც საქილიკოა ბიზნესის წრეებში, სადაც გვეძახიან ჩამშვებებს, სადაც გვეძახიან მაამებლებს, ჩვენ არაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ხვალ ჩვენ პროფესიას სათანადო ადგილი ქონდეს ბიზნესებში, არაკომერციულ უწყებებში. თხოვთ, გავერთიანდეთ, გავაკეთოთ ერთად რაღაც, რომ არ ვიყოთ ესე LinkedIn-ი ახსენეს ცოტა ხნის წინ, ხო, გული მიკოდება ყოველ დღე LinkedIn-ზე შესვლისას, რა მდგომარეობაშიც ვართ.
ხო ყველაზე დიდ დროს სამსახურებში ვატარებთ. ყველაზე ჩვენ საყვარელ ოჯახებს ვტოვებთ. გავაკეთოთ ჩვენი პროფესიისთვის ის, რომ კულუარებში აღარ უჭორაობდეთ რა გვიჭირს, არამედ ვისაუბროთ ღიად. გვაკლია ცოდნა, დავეხმაროთ ერთმანეთს, რომ ავიმაღლოთ კვალიფიკაცია. გვჭირდება რჩევა, არ მოგვერიდოს, არ დავკომპლექსდეს, რომ ერთმანეთს ვკითხოთ, რა რისი გაკეთება სჯობს კონკრეტ სიტუაციაში. არ ვიყოთ ჩასაფრებულები ერთმანეთის მიმართ, რომ ვის რა შეეშალა. აღარ გვიხაროდეს ის, რომ შენზე პირადად კარგ HR-ად წოდებულზე სხვაზე როცაც უცამბობენ, არ უნდა გიხაროდეს, ხო? არ უნდა გიხაროდეს, რომ სხვაზე უცამბობენ. ვიბრჭყიალოთ ჩვენ ბრენდებთან ერთად, ვაბრჭყიალოთ ჩვენი პროფესია, იმიტომ რომ ფანტასტიკური პროფესია გვაქვს, ყველაზე გამოსადეგარი პროფესია გვაქვს. ჩვენი არაპროფესიონალიზმი ძალიან მარტივად ჩანს საზოგადოებაში, ისევე როგორც ექიმის არაპროფესიონალიზმი ჩანს პაციენტის თვალში. ამიტომაც მაპატიეთ და გვათრევენ კედლიდან კედელზე, იმიტომ რომ თავიდანვე ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც კანდიდატებს ან ვანდომებთ ჩვენთან დასაქმებას. ამ პირიქით ამბობენ, სადაც ესე მექცევიან, მე იმ ორგანიზაციაში მუშაობა არ მინდა. თავიდან როდესაც ჩემ თემას, ჩემ გამოსვლას წერდი, მინდოდა თემისთვის დამერქმია Come on, fight baby. მაგრამ მერე მივხვდი, რომ ბრძოლა, რომელიც აუცილებელია, რადიკალური ცვლილებებია ჩვენ პროფესიაში, საჭირო, არ გაჩუმებით იწყება. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ჩავთვალე, რომ უნდა შემეცვალა თემის სახელწოდება და იმისათვის, რომ თითეული ჩვენგანი ჩვენ თავთან ვიყოთ მართლები, ჩვენივე თანამშრომლებთან ვიყოთ მართლები, ჩვენ შვილებთან და საყვარელ ადამიანთან ვამართლებდეთ 8-9 საათიან სახლიდან გასვლას ჩვენი პროფესიის და თვითრეალიზაციის გამო. ყოველ დღესა შენ თავს კითხო, მუმუ ვარ თუ HR-ი? ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ დიდ მოსმენისთვის. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ემოციური გამოსვლისთვის. საჩუქარი არ დაგტოვოთ. ისი პარი საჩუქარი. ხო. აი ეს თქვენ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით გავაცილოთ.